მოგიყვები ძალიან საინტერესო ისტორიას, როგორ იქცა მსჯავრდებული ფეხბურთელად ამ ისტორიას 23 წლის გმირი ყავს შოთა აფშინაშვილი, რომლის ცხოვრებაც რადიკალურად ერთმა შემთხვევამ შეცვალა. ტატო გოგოლაძე შეხვდა ამ ისტორიის გმირებს. ეს შოთა აფშინაშვილია. დაახლოებით ერთი წლის წინ ის ჯერ კიდევ რუსთავის ნომერ 17 დაწესებულებაში იხდიდა სასჯელს. ყველაფერი კი ერთმა საბედისწერო თამაშმა შეცვალა, როდესაც მსჯავრდებულების გუნდმა სოხუმის ცხუმს ამხანაგური მატჩი მოუგო. განსაკუთრებული სპორტული ნიჭი ცხუმის ხელმძღვანელობას უყურადღებო დარდარჩენია, რაც 23 წლის ფეხბურთელს საპატიმროს ვადაზე ადრე დატოვებასა და ახალი ცხოვრების დაწყებაში დაეხმარა. დაინტერესება იყო, მე ბატონ საშას ვთხოვე, რომ თუ შეიძლება მეთქი ამ ფეხბურთელის ჩვენთან გავსინჯოთ, შევხედოთ და მერე გადავწყვიტოთ ამ ფეხბურთელის ნიჭი დატოვება არ დატოვების საკითხებით. იმავე დღეს მიმართეთ სასჯელო აღსრულებას ბატონ მინისტრს და მის მოადგილეს, რომ იქნებ შეგვეძლო ამ სპორტსმენის, მართლა სპორტსმენია და ყველაფერში ჩანს მაგის მოქმედებაში, რომ ეს ადრე რო გამოუშვან ციხიდან და ჩვენ კი ჩვენ მხრიდან ყველაფერს გავუკეთებთ, კონტრაქტსაც გავუფორმებთ და ყველანაირ დახმარებას გავუწევთ მაგას, რაზეც მივიღეთ თანხმობა. როგორც თავად ამბობს, გაუგებრობამ და არასწორ დროს კონკრეტულ ადგილზე ყოფნა მცხოვრების რამდენიმე წელი დააკარგინა. თუმცა ყოფილი მსჯავრდებული ახლა უკვე საფეხბურთო კლუბ სოხუმის ცხუმის ლიდერად იქცა. მოედანზე საუკეთესო უნარებს ავლენს და ბოლომდე იხარჯება. არაორდინალური ისტორია კი ფეხბურთელს თამაშის დროს ორმაგ მოტივაციას ძენს. მოხდა რაღაც გაუთვალისწინებელი შეცდომა, რის გამოც აღმოჩნდი სასჯელო აღსრულების დაწესებულებაში, სადაც გავატარე გარკვეული წლები. რაცავი ჩემს ცხოვრებაში ასე რომ ვთქვათ შავი ლაქა არის, მაგრამ შემოვიდა გუნდი, რომელსაც ვეთამაშეთ, სოხუმის ცხუმი, სადაც გავიტანე რამოდენიმე გოლი და მოწონება დავიმსახურე. ჩემთვის რა თქმა უნდა ორმაგად პასუხისგებელია ის, რომ ამ გუნდმა ამხელა დობა გამომიცხადა და რა ვიცი, ყველაფერს ვცდილობ ვარჯიშზე, თამაშზე, რომ ჩემი მხრივ ეს დაუფასო. ბიჭებს ძალიან კარგად შეეწყო ისეთი ადამიანი, რომ სტადიონს გარეთ ყველანაირად ვენდობით და რა როგორ ჩიგვიდგას რა. რავი, აქვს არის გამოირჩევა ფეხბურთის მხრივ კარგი თვისებებით, აქვს მონაცემები, რომ ითამაშოს. შოთა აფშინაშვილზე კლუბის ხელმძღვანელობა სამომავლოდ დიდი მედებს ამყარებს, თუმცა არ არის გამორიცხული ფეხბურთელის უნარებით უმაღლესი ლიგის გუნდებიც დაინტერესდნენ. მოვლე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ამ სიუჟეტის გმირებთან ერთად, მართლაც ჰოლივუდის ფილმს გავს ეს ყველაფერი. შოთა აფშინაშვილი, ფეხბურთელი და საფეხბურთო კლუბ ცხუმის პრეზიდენტი ალექსანდრე წულაია, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. დრამატული ისტორია გაქვს შოთა. ახლა როგორ ხარ, მოგვიყევი? Ну, ეხა ძალიან რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრების ეტაპი. ორი რამ არის ჩემს ხოლებაში, ოჯახი და სოხუმის ცხუმი, სადაც რავი დიდროს ვატარებ ძალიან და ღმერთის წყალობით რავი ყველაფერი კარგად მიდის რა. ადრეც თამაშობდი ფეხბურთს? კი, ადრეც თამაშობდი ფეხბურთს. არ დამინებებია არასდროს ფეხბურთს თამაშ თავი. იქაც ყოველ დღე იყო ჩემთვის ვარჯიში, წიგნის კითხვა. ფორმიდან არ ამოვარდა. რამდენი ხანი გაატარე საჯასურებს? 4 წელი და 6 თვე. საკმაოდ დიდი ხანია სპორტსმენისთვის სპორტული ფორმის შესანარჩუნებლად. ბატონო ალექსანდრე, როგორ აიხსენებთ იმ მაჩს, სადაც თქვენი პროფესიონალი ფეხბურთელები, თქვენი კლუბის პროფესიონალი ფეხბურთელები დამარცხდნენ და მოხდა თქვათ ეს აღმოჩენა? დიახ, ეს ჩეულებრივი ღონისძიება იყო, როდესაც შევედით და ვეთამაშეთ, რაღაც საჩუქრები შევიტანეთ, ფურთები, ფორმები და ამ დროს ჯალდებულებმა 10-6 გიგებენ. რა თქმა უნდა, ეხლა ეს არ იყო кай ფაქტი ჩვენთვის, მაგრამ შოთიკო ამ დროს იყო ყველაზე რაღაც ჩამორჩეული, ხო? ბანდანა ჰქონდა, ისე მოძრაობდა. Ну, ეტყობოდა რომ სპორტსმენი იყო და შევეკითხე ჩვენ ხელს, როგორ ფიქრობ მეთქი, აი ეს ბავში ალბათ თამაშობდაო, კიო. მე შევეკითხე დეპარტამენტის უფროსობა იქ იყვნენ და თქვეს ეს ბიჭი არ არის ეს ბიჭიო, აქ და იყოს შემთხვევა მოხდაო ისეთი, იცოდნენ, ანალიზი ჰქონდათ მაღაზიაში ძალიან ისეთი და
მიმართე მოდით გავაკეთოთ კეთილი საქმე, მივცეთ შანსი, მეც ყველანაირად დაუდგები გვერდში და კონტრაქტსაც გაუფორმებ, ხელფასი ექნება ჩვენთან იქნება დღედაღამე და ყოველთვის აი ყველანაირად შევუწყობთ ხელს. ამის მერე ესე მალე წავიდა მოვლენე, მე არ მოველოდი. დიდი მადლობა ბატონო. როგორი ემოციები იყო 4 თვით ადრე როცა გაიგეთ რომ თქვენი ცხოვრება იცლებოდა შავი ლაქა ორ სიუჟეტში ახსენეთ, ჩემი ცხოვრების შავი ლაქა იყო ეს წლები. Ну, კი, რა თქმა უნდა. 18 წლის რო გავხდი, მე რა აღმოჩნდი და ესე ვთქვა მთელი რავი. აი, ლები გავატარე. ეხა 24 წელს ვარ. მოკლედ, მე ვიცი რომ რუსთავის დაწესებულებაში ფეხბურთს აქ მოთხში რა თამაშობდნენ, მაგრამ ალბათ ეს ძალიან განსხვავდება იმ სავარჯიშო პირობებისგან და მოთხოვნებისგან, რაც უკვე პროფესიონალ ფეხბურთელად ჩამოყალიბებაში თქვა სპორტსმენს ჭირდება. როგორ იყო პირველი პერიოდი სავარაუდოდ გაგიჭირდებოდა? კი, გამიჭირდა. ამაში დამეხმარდა ბატონი ალექსანდრე. ტრენაჟორები, რა ვიცი, ასე რომ ვიტამინები და აღვიდგინე ეს ფორმა, რაც დაკარგული რაც მქონდა. და ეტაპობრივად უბრუნდები. გარკვეული დრო დამჭირდა, კი, რა თქმა უნდა. თავიდან გამიჭირდა, მათ შორის თამაშებიც არ მიწევდა, იმიტომ რომ არ ვიყავი იმ დონეზე მომზადებული. კი, რომ მე მეთამაშა, მაგრამ ეხა უკვე ჩემი ადგილი დავიმკვიდრე, ესე რომ ვთქვა. თუმცა მანამდე რო გავიხსენოთ მაინც შენ დრამატული ისტორია როგორც ასე რა მოხდა დრამატული ისტორია აი როგორ აღმოჩნდი გისოსოს მიღმა რა ვიცი ბატონ დათო თქვენ რომ გვითხრათ როგორ მოხდა ეს ყველაფერი მე როგორც ვიცი აი მასალებიდან როგორც მომიყვეს ოპერატიული სამსახურის უფროსობამ ეს იყო შემთხვევა როცა ადამიანი აი საერთოდ არ უნდა ყოფილიყო იქ მაგრამ ნაცნობებთან ერთად მიდიოდნენ და ტაქსის მძღოლთან მოხდა რაღაცა შეხლა შემოხლა და იქ ну ძალიან ცუდად გაგრძელდა და შოთიკომ არ იცოდა ამ სიტუაციაში როგორ გაეკეთა, მაგრამ იმ დროს აი ნუ წელი იყო რა დაგვიკეთა 2011 ნუ ლოვანი ტოლერანტობა ისე რა თქმა უნდა ამაში რაღაცა არის, მაგრამ ასეთ ახალგაზრდებს რო ცხოვრებას ასე გაუფუჭებ ეს არასწორია რა თქმა უნდა არ შეიძლებოდა იმის გამო 18 წლისას როცა უშვებ ციხეში უკვე შესაბამისად იქ იყო რაღაც 6 ლარი რაღაცა 6 ლარზე საუბარი და შოთიკო არისო არც აქტიური და არც არაფერი იქ რაღაცა მოხდა ხო ესეთ შემთხვევაში შეიძლება ყველას დაემართოს ყოველია რომ შემთხვევა ამ შემთხვევაში აღმოჩნდა მისი ცხოვრების შეცვლის პროცესი და არიცოდა რა გაეკეთა როგორ გამოისწორებინა ეს სიტუაცია აი რაც მოხდა და რა თავარი ეს ყველაფერი ერთად იყავი იმ დროს სამ ადამიანთან ერთად იყავი და პროცედურებიც რო გითხრათ ანუ თავისუფლებამდე რა გზა გაიარეთ ეს უკვე არ გამოვიდა ვადაზე ანუ ვადაზე 4 თვით ადრე გამოვედი იქ რა უნდა გაგეკეთებინა ერთადერთი იყო ციგნის კითხვა ლოცვა მარხვა და ვარჯიში სხვა არავის კი ანუ ბატონო თქვენ რომ მიმართეთ საჯარსულების დეპარტამენტს რამდე ხანში მოხდა უკვე აი ძალიან მალე და ამისთვის მართლა ისეთი მადლობელი ვარ სულ ყველა ეს ერთ თვეში უკვე ეს საქმე იყო მორჩენილი მე არ ველოდი მართალი რო გითხრათ ასე რომ მოვლენები ეს არ ხო და ბატონ კახის ბატონ ზვიათ და ბატონ ბაჩის დიდი მადლობა ამის იმიტომ რომ გააკეთეს ძალიან ეს რისკიც ხო იყო ხო ესეთი ადამიანი რა იცი რო გამოვა როგორ ის პატარა რისკი ამაში იყო მაგრამ კარგად ჰქონდათ გაანალიზებული თვითონ პიროვნება 4 წლის განმავლობაში თუ უყურებდნენ და აგვირდებოდნენ ექნებოდათ იმ ხო არავინ არ არის დაზღვეული მე მინდა დაუბრუნდეთ დღევანდელ რეალობას რაც უფრო სასია მონო არის ჩემი აზრით და ალბათ თქვენთვისაც ასია საერთოდ ამბობენ რომ უფრო რთული არის დაბალ ლიგებში თამაში საფეხბურთო ასპექტებიდან გამომდინარე დღეს ცხუმი არის რეგიონალ ლიგაში მეორე პოზიციაზე რა რესურსი აქვს იმისთვის რომ დაწინაურდეს და უკვე უკეთეს ლიგაში ითამაშოს სეზონის ბოლოს. ანუ პირველ რიგში ანუ ბურთების ხაობა არის, თორე მეორეზე ვართ თანაბარი კულებია 19-19 გვაწდები. კი და ძალიან დიდი რესურსი გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან კაი გუნდი ყავს, ბიჭები ყველა თავის პოზიციაზე არის, რავი, იდეალურ ფორმაში.
ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ წელს გადავალთ. მოკლედ უკეთეს ლიგაში უნდა გქონდეს იმის იმედი რომ დაუბრუნდეთ ხო თქვენ ჩხუნთან ერთად ისტორიული გუნდი რომლის წარსული ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ მომავალიც იქნება საინტერესო. წარმატება ბოლოს მიდაგითრათ იქცევა გუნდის ლიდერად საბოლოოდ. კი. აქვს ამ ასე წინაწარმეტყველება. კი, კი. ახლა უკვე ალბათ შედის კონდიციებში და რასაც ჩვენ ველოდებოდით, უკვე მაგას ვიხილავ ცოტა ხანში უფრო. ძალიან დიდი მადლობა.